Finansta saministro sagamudzebo samsakhulma saertashoriso danashaulis fakti aghkveta ris shedegadats gansakutrebit didi odenobit qalbi aktsizuri markebis gasaghebis faktze ukrainis 1 da sakartvelos 2 mokhalakhia dakavebuli sakmeze chatarebuli operativul samzebro da sagamudzebo mokhmedebebis shedegad dadgenilia rom organizebuli danashaulebrivi jgupis tsevrebma romelits aertianebs ukrainis turketisa da sakartvelos mokhalakhebs ukrainis territoriaze uakhlesi poligrafiuli tekhnologiebis gamoqenebit da ამზადეს 500000 ერთეული თამბაქოს ნაწარმისათვის განკუთვნილი ყალბი ქართული აქციზური მარკა, რომლებიც თურქეთის რესპუბლიკიდან საქართველოს ტერიტორიაზე საბაჟო კონტროლისგან მალულად შემოიტანეს. ბრალდებულები დაკავებულები იქნენ ყალბი აქციზური მარკების 185000 ლარად რეალიზაციის დროს. ზემოაღნიშნული ყალბი აქციზური მარკების გამოყენებისა და რეალიზაციაში გაშვების შემთხვევაში სახელმწიფო ბიუჯეტს 550000 ლარის ოდენობის ზიანი მიადგებოდა. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 2001 მუხლის მეორე ნაწილის ბ და მეოთხე ნაწილის ა პუნქტებით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 9-დან 12 წლამდე ვადით. საგამოძიებო სამსახურმა ინტერნაციონალური დანაშაული გახსნა და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ყალბი აქციზური მარკების გასაღების ფაქტზე უკრაინის 1 და საქართველოს 2 მოქალაქე დააკავა. გამოძიების მიერ დადგენილია, რომ დანაშაულობრივი ჯგუფის წევრებმა უკრაინის ტერიტორიაზე უმაღლესი პოლიგრაფიული სტანდარტების გამოყენებით დაამზადეს 500000 ერთეული თამბაქოს ნაწარმისთვის განკუთვნილი ყალბი აქციზური მარკები, რის შემდგომაც შემოიტანეს საქართველოს ტერიტორიაზე საბაჟო კონტროლისგან მალულად. ბრალდებულები დავაკავეთ მაშინ, როდესაც ისინი ცდილობდნენ გაესაღებინათ ყალბი აქციზური მარკები 185000 ლარად. იმ შემთხვევაში, თუ ყალბი მარკები ჩაეშვებოდა მიმოქცევაში, სახელმწიფო ბიუჯეტი იზარალებდა 900 მილიონ ლარზე მეტს. ბრალდებულებს ბრალი წარედგინათ 200 პრიმა მუხლის მეორე და მეოთხე ნაწილით, რაც საერთო ჯამში ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 9-დან 12 წლამდე ვადით.